დიდ ბრიტანეთთან მიმართებაში პრემიერ-მინისტრ ტერეზა მეის მიერ რუსეთის შესახებ განცხადებასთან დაკავშირებით მოსკოვის საპასუხო ზომებს მიიღებს. ამის შესახებ რუსეთის საგარეო უწყების ოფიციალურმა წარმომადგენელმა მარია ზახაროვამ განაცხადა. რუსეთის დაზვერვის ყოფილი ოფიცრის სერგეი სკრიპალის მოწამვასთან დაკავშირებით დიდმა ბრიტანეთმა 23 რუსი დიპლომატი გააძევა. იქნება სიტუაციის შესაბამისი ადეკვატური საპასუხო ზომები, ფიქრობ, აქ არ არის საჯარო სიტყვებზე გამოკიდება პასუხი, ამ დროისთვის მუშავდება, განაცხადა რუსეთის ერთ-ერთ სახელმწიფო არხზე გამოსვლისას ზახაროვამ.